თავი მესამე. კვლავ შევიდა სინაგოგაში და იყო იქ კაცი, რომელსაც ხელი ჰქონდა გამხმარი. უთვალთვალებდნენ მას, განკურნავს თუ არაო შაბათ დღეს, რომ ბრალი დაედოთ მისთვის. უთხრა ხელგამხმარ კაცს, შუაში დადექი. მათ კი მიმართა. შაბათ დღეს კეთილის კეთებაა ნებადართული თუ ბოროტისა, სულის ხსნა თუ დაღუპვა. ისინი დუმდნენ. იესომ რისხვით გადახედა მათ, მათი გულქვაობით დამწუხრებულმა და უთხრა იმ კაცს: „გაიწოდე ხელი.“ მანაც გაიწოდა და მოურჩა იგი. იქიდან გამოსულმა ფარისევლებმა მაშინვე მოითათბირეს ჰეროდიანელებთან ერთად მის წინააღმდეგ, როგორ დაეღუპათ იგი. იესო კი თავის მოწაფეებიანად ზღვისკენ გაემართა. უამრავი ხალხი მიყვებოდა მას გალილეიდან და იუდეიდან, იერუსალიმიდან, იდუმიადან, იორდანეს გაღმიდან. მრავალნი მოვიდნენ მასთან ტვიროსისა და სიდონის სანახებიდანაც, როცა ესმათ, რა მოიმოქმედა მან. უთხრა თავის მოწაფეებს, რომ ნავი გაემზადებინათ მისთვის, რათა ხალხსა შეევიწროვებინა იგი. რადგან ბევრი განკურნა, ყველა, ვისაც რაიმე სნეულება სჭირდა, ზედა წყდებოდა და ცდილობდა შეხებოდა მას. როცა კი არაწმინდა სულები დაინახავდნენ, ეცემოდნენ მის წინაშე და ყვირილით ამბობდნენ: „შენახარ ძე ღვთისა.“ იესო მკაცრად უკრძალავდა მათ, რომ არავისთან გაეცხადებინათ იგი. შემდეგ მთაზე ავიდა და მოიხმო ვინც სურდა და წავიდნენ მასთან. თორმეტნი აირჩია და უწოდა მათ მოციქულნი, რათა მასთან ერთად ყოფილიყვნენ და საქადაგებლად გაეგზავნა ისინი, და რომ ჰქონოდათ განკურნებისა და ეშმაკების განდევნის ხელმწიფება. სიმონი, რომელსაც უწოდა პეტრე, იაკობ ზებედესას და იოანეს, იაკობის ძმას, უწოდა ბანერგეს, რაც ნიშნავს ქუხილის ძეებს, ანდრია და ფილიპე, ბართლომე და მათე, თომა და იაკობ ალფესი, თადეოს და სიმონ კანანელი და იუდა ისკარიოტელი, რომელმაც გასცა იგი. მივიდა სახლში და კვლავ იმდენმა ხალხმა მოიყარა თავი, რომ პური ვეღარ ჭამეს. მისიანებმა გაიგეს და წამოვიდნენ მის შესაპყრობად, რადგან ამბობდნენ: „შეშლილიაო.“ იერუსალიმიდან ჩამოსული მწიგნობრები ამბობდნენ: „ბელზებული ჰყავს და ეშმაკთა მთავრიც დევნისო ეშმაკებს.“ დაუძახა მათ და იგავებით უთხრა: „როგორ შეუძლია სატანას სატანის განდევნა? თუ სამეფო თავისივე თავის წინააღმდეგ დაიყოფა, ის სამეფო ვეღარ გაძლებს. თუ სახლი თავისივე წინააღმდეგ დაიყოფა, ის სახლი ვეღარ გაძლებს. და თუ სატანა საკუთარ თავს აღუდგება წინ და დაიყოფა, ვეღარ გაძლებს და აღსასრული დაუდგება. ვერავინ შეძლებს შევიდეს ძლიერის სახლში და გაიტაცოს მისი ნივთები, თუ ჯერ ძლიერს არ შებოჭავს, მაშინ ხა გაძარცვავს მის სახლს. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ: ყველა ცოდვა მიეტევება კაცთა შვილებს და გმობა, რამდენსაც უნდა გმობდნენ. მაგრამ ვინ სული წმიდას დაგმობს, მას არასოდეს მიეტევება, არამედ მარადიული მსჯავრის თანამდებია. რადგან ამბობდნენ: „არაწმიდა სული ჰყავსო.“ მივიდნენ მისი ძმები და დედა, გარეთ დადგნენ და გაგზავნეს მის დასაძახებლად. მის გარშემო ხალხი ისხდა, როცა უთხრეს: „გარეთ დედა შენი და შენი ძმანი და დანი არიან და გეძებენო.“ მან კი პასუხად უთხრა: „ვინ არიან დედა ჩემი და ჩემი ძმები?“ და გადახედა რა გარშემო მსხდომთ, თქვა: „აჰა, დედა ჩემი და ჩემი ძმები. რადგან ის, ვინც ღვთისნებას შეასრულებს, ისაა ჩემი ძმაც, დაც და დედაც.“